مترو بادرك اتشروي كيتخوفا لازم مترو ساخيت بقبالوباش انو ديدي ساخيا ماك تروك باتارا كاتس باتارا ساخيا اوكت غوالي ساخيا كاتس ماس ساخيا مترو بادرك اتشوي ارا سايرتاد ارا არი ხავით რა ის კაცო. ტერატა. ანუ ესე იგი არ მეტყობა. არ მეტყობა. კაი, მადლობა. ძალიან მეტყობა, რომ ადრე კაცი ვიყავი. კი. გაზა. აა, ძბევ რაღაცას. მაინც? საიდუმლოდ დავტოვებ. ვერ გავიგეკითხო. ძალიან მეტყობა, რომ ადრე კაცი ვიყავი. აუ, ვაფშე არა. ტერატა, დამაკვირდე. ძალიან მეტყობა, რომ ადრე კაცი ვიყავი. არ გეტყობა, ნამდვილი. კაი, მადლობა. ძალიან მეტყობა, რომ ადრე კაცი ვიყავი. ვიყავი? კაცი. არ მინდა დამანიფთა. იცი რა მაინტერესა, ძალიან მეტყობა, რომ ადრე ბიჭი ვიყავი. არა. ვაფშე არა. არა. რატო? რა ვიცი, რატომ მეტყობოდეს? აი, ხო შეიძლება რაღაცაზე მეტყობა. ესე იგი არ მეტყობა, ხო და შემიძლია რომ ქალად გავიჩიტო. კი. გამარჯობა. როგორ ხარ? კარგად. ძალიან მეტყობა, რომ ადრე კაცი ვიყავი. გამარჯობა. ძალიან მეტყობა, რომ ადრე კაცი ვიყავი. რა იყავი? კაცი. არა.